რატომ მოხვედით აქ? სამართლის საძებნელად. ხო და რამე მოიტანეთ აქ, რამე მტკიცებულება თუ აი რა და ვისთან გაქვთ? მე მოვედი. ხო და ვინმეს ხვდებით თქვენ პირადად თუ? არა, წერილი უნდა ჩავაბაროთ, რომ გვთხოვოთ, რომ მესამე მხარედ ჩაგვრცოთ. მესამე მხარედ ჩაგვრცოთ სახელმწიფოს პარალელურად? სახელმწიფოს პარალელურად არა. აბა როგორ? ჩემი პირადი უფლებების დასაცავად. ეს მეორე გინდათ? ქონებრივი უფლებების და ყველაფრის. მეორედ ვარ აქ მოსული, პირველადაც სააკაშვილის გამო, როდესაც მე ლტოლვილი ვიყავი და ვიდევნებოდი და დღეს მეორედ ვარ. ფიქრობთ, რომ არასწორი გადაწყვეტილება მიიღო სტრასბურგმა შეჩერებაზე? სტრასბურგის გადაწყვეტილებას არავითარ შემთხვევაში არ ვაკრიტიკებ, არავითარი გადაწყვეტილება არ ყოფილა, შეაჩერეს მხოლოდ, მივესალმები, მეტი არაფერი. და რა იმედები გაქვთ თქვენ, რა პროგნოზს გააკეთებთ, რა შეიძლება იყოს? აი დღეს უკვე აქ იყო საგარეო საქმეთა მინისტრი მოსული, ვითომ ამბობენ, რომ იუსტიციის მინისტრიც აქ არის. რა ხდება? სახელმწიფო მანქანა არის მთლიანად ჩართული ამ თქვენი ახლა თქვენი შეკითხვა ვის ეკუთვნის? გვეკითხებით თქვენ, ანუ თქვენც აქ ხართ, მინისტრებიც აქ არიან და დამთხვევა არის უბრალოდ? ეხლა ორი დღის ინტერვალში რო არ იცხვანდე, არ მოსულიყავი, რომ ვინმეს არ დაუთხვეოდი თუ რა გინდათ? გეკითხებით ანუ. აი იმათ იქცევას, მე რას მეკითხებით? მე რატო ვარ ხო გითხარით? კი. და რისი იმედი გაქვთ? გაქვთ რომ იმედი მაინც რომ იმედი რაც აქამდე გაუკეთებია, იმას გააკეთებს სტრასბურგი და გამარჯვება რა შუაშია. ესენი არ ადგენენ გამარჯვებულსა და დამარცხებულს. არა, ზოგადად ვიძახი, რომ საბოლოო ჯამში თქვენ დაგრჩებათ. თქვენ იმას სასამართლოს დადგენილება წაიკითხეთ? კი. რა წერია? თქვენ გადმოგეცეთ. ხო, ახლა რაღა უნდა გავიმართო? რატო სტრასბურგმა შეაჩერა ჯერჯერობით? თუ კი აიღო სტრასბურგის გადაწყვეტილებას რო არ იღებს, არ იცით? მე მხარე არა ვარ, მე ჩემი უფლების დასაცავად მოვედი, ხო და კონკრეტულად ანუ რა უფლების, რა გინდათ რომ შეიტანოთ, რა სახის წერილი? მთელი ცხოვრება სამართლიანობის დასადგენად ვიხე. წერილი გვაქვს, წერილი არის, რომ ჩემი მომისმინონ, რომ მეც მართალი ვარ ამ საქმეში. ვინმესთან შეხვედრა გინდათ? თქვენ მომისმინეთ? რუსთავი 2-ის და საქართველოს სახელმწიფოს შორის არის დავა. კი, ვიცი. და გადაწყვეტილებამ შეიძლება ჩემი პირადი უფლება დააზიანოს. ამ ჩემი უფლების დასაცავად მოვედი. შეგიძლია შევიდე. რუსთავი 2-ზე გეგმები გაქვთ რამე ისე უკვე? რუსთავი 2-ზე გეგმა რამხელა გეგმა ხო ვხედავთ არა? დავალთ და გვინდა რომ მართოთ. მოიცა, რო გამოვ.